თავი მიათე. ძმებო, ჩემი გულის სურვილი და ჩემი ვედრება ღვთისადმი ისრაელისათვის არის, რათა გადარჩნენ. ვინაიდან ვუმოწმებ მათ, რომ აქვთ გულმოდგინება ღვთისადმი, ოღონდ არა შეგნებულად. რადგან ღვთის სიმართლე ვერ შეიცნეს და ცდილობდნენ საკუთარი სიმართლის დადგენას და ღვთის სიმართლეს არ დაემორჩილნენ, ვინაიდან ქრისტე არ ჯულის დასასრული ყოველი მორწმუნის გასამართლებლად. მოსე რჯულის სამართლიანობაზე წერს, რომ მისი შემსრულებელი კაცი მისით იცოცხლებს, ხოლო რწმენის მიერი სამართლიანობა ასე ამბობს. ნუ თუ იტყვის შენს გულში, ვინავა ზეცაში, ესე იგი ქრისტეს ჩამოსაყვანად, ანდა ვინ ჩავაობს გულში, ესე იგი ქრისტეს მკვდრეთით ამოსაყვანად, მაგრამ რას ამბობს იგი? ახლოა შენთან სიტყვა, შენს ბაგეში და შენს გულში, ზეგი რწმენის სიტყვა, რომელსაც ვქადაგებთ. იმიტომ რომ თუ შენი ბაგით აღიარებ, რომ იესო უფალია და შენი გულით ირწმუნებ, რომ ღმერთმა აღადგინა იგი მკვდრეთით, გადარჩები. ვინაიდან გულით სწამთ სიმართლე, ხოლო ბაგით აღიარებენ გადასარჩენად. რადგან წერილი ამბობს, ყოველი მისი მორწმუნე არ შერცხვება. ამაში არ არის განსხვავება იუდეველსა და წარმართ შორის, ვინაიდან ერთი უფალი არის ყველაზე, ის უხვია ყველასათვის, ვინც მას მოუხმობს. რადგან ყოველი ვინც უფლის სახელს მოუხმობს, გადარჩება. მაგრამ როგორ მოუხმონ მას, ვინც არ იწამეს? როგორ ირწმუნონ, ვის შესახებაც არ სმენიათ? როგორ მოისმინონ მქადაგებლის გარეშე? და როგორ იქადაგონ, თუ წარგზავნილები არ არიან? როგორც წერია, რა მშვენიერია სიკეთის მახარებელთა ფერხნი, მაგრამ ყველამ როდი ისმინა სახარება. რადგან ესაია ამბობს, უფალო ვინ ირწმუნა ჩვენგან მოსმენილი? ამრიგად რწმენა მოსმენისაგან, ხოლო მოსმენა ქრისტეს სიტყვისაგან. მაგრამ ვამბობ, ნუ თუ არ მოусმენიათ, პირიქით მთელ დედამიწას მოედო მათი ხმა და ქვეყნის კიდეებს მათი სიტყვები. მაგრამ ვამბობ, ნუ თუ ისრაელმა არ იცოდა, პირველად მოსი ამბობს, მე გავაღვგვევებ თქვენში შურს არაერით, გაგარისხებთ უგუნური ერით, ხოლო ესაია გაბედულად ამბობს, მიპოვეს მათ, ვინც არ მეძებდა, გამოვეცხადე მათ, ვინც არ მკითხულობდა. ხოლო ისრაელს ეუბნება, მთელ დღეს ვიწვდიდი ჩემს ხელებს, ურჩი და გაუგონარი ხალხისაკენ.